ეს არის ჩვენი ლექციის მესამე ნაწილი. მეორე ნაწილს დავასრულებდით თქვით, რომ გავაგრძელებდით მას ჩინეთზე საუბრით, მაგრამ ალბათ უპრიანია, რომ რუსეთის ფედერაციის დღევანდელ მდგომარეობასაც რამდენიმე წუთით გადავავლოთ თვალი. რუსეთის ფედერაციის მონაცემები თქვენს წინაშია. აღსანიშნავია, რომ დღესდღეობით ტერიტორიული მოწყობის თვალსაზრისით მერვე ფედერალური ოლქი გაჩნდა ამ ქვეყანაში. ეს არის ჩრდილოეთ კავკასიის, რომლის ცენტრი პიატიგორსკშია. ხედავთ, რომ ტერიტორია უზარმაზარი აქვს ამ ქვეყანას. მოსახლეობა ძალიან საინტერესოა, ისეთ რომ მეტნაკლებად, ანუ რუსული ეთნოსი არის წამყვანი, 80-81% არის, მაგრამ 180-ზე მეტი ეთნოსი ცხოვრობს და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ჭადრაკისებულად არის განლაგებული ეს ეთნიკური კომპოზიციები. განსაკუთრებით ჩრდილოეთ კავკასიას თუ შევხედავთ, აქ რუსების წილი ძალიან დაბალია და როგორც მაჩვენებლები გვეუბნება, ბოლო ხანებში კიდე უფრო შემცირდა. რუსეთის ფედერაციის პოლიტიკური სისტემა, ეს არის ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა, თუმცა ფაქტობრივი მდგომარეობით საპრეზიდენტო რესპუბლიკა, საკმაოდ ძლიერი ფუნქციები აქვს პრეზიდენტს. თქვენ გეცოდინებათ, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ პუტინია, თუმცა ყველას კარგად მოეხსენებათ, რომ ფაქტობრივი მმართველი ქვეყნისა დღეს ის გახლავთ და 2012 წლიდან, როგორც ჩანს, ვლადიმერ პუტინი, როგორც ჩანს კი არა, ფაქტობრივად რამე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება თუ არ მოხდა ამ ქვეყანაში, იგი დაიკავებს ისევ პრემიერის, პრეზიდენტის პოსტს. რუსეთის ფედერაციის მთავარი პრობლემა, ეს არის პოლიტიკის კუთხით ის, რომ უშუალოდ მართავს ისევ ქვეყანას. ასევს ესეთი გამოთქმა თავად რუსეთში, სუვერენная демократия, სუვერენული დემოკრატია, რომელიც თავის თავად ნონსენსია, ანუ ის გულისხმობს იმას, რომ ის რუსეთი არის დემოკრატია, რომელიც დამოუკიდებელია და თვითონ წყვეტს თუ რა ტიპის დემოკრატია აწყობს, მაგრამ ცოტა არ იყოს, ეს არის ჩვეულებრივი გამართლება ავტორიტარიზმისა, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს. შესაძლოა რო აიღოთ საერთაშორისო გამოკითხვები, იგივე თავის Freedom House-ის ან სხვა ავტორიტარული ორგანიზაციებისა, ყველგან ყველა მონაცემის მიხედვით 2000-იან წლებში რუსეთი, თუ 2000-იან წლებამდე რუსეთი ნახილო თავისუფალი და ნახილო დემოკრატიული ქვეყანა იყო, რუსეთი დღესდღეობით არის ავტორიტარული ქვეყანა. ანუ აი ჩვენი საუბარი, რომ გავიხსენოთ გარდამავალ სისტემებთან დაკავშირებით, აი აქ ძალიან კარგად ჩანს, რომ რუსეთი უკვე დაბრუნდა წარსულში. რუსეთი არის აშკარად ავტორიტარული ქვეყანა. ეკონომიკის კუთხით მართალია, რუსეთში ეკონომიკური მაჩვენებლები იზრდება და ცხოვრების დონე საკმაოდ ნორმალურია, მაგრამ ეკონომიკა არის ერთ სამხრივად განვითარებული. ეს არის გაზის და ზოგადად მოპოვებით მრეწველობაზე დამყარებული. გაზის მონოპოლია მას აძლევს ძალიან დიდ შემოსავლებს, ისევე როგორც ფასები ნავთობზე, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არ არის რუსეთის სტაბილურობისთვის, მის ეკონომიკური განვითარებისთვის კარგი. სხვა მხრივ, კორუფცია და მაღალი კრიმინალი, ძალიან გავრცელებული კრიმინალი, განსაკუთრებით მაღალ ეშელონებში ხელს უშლის ინვესტიციების შემოსვლას ამ ქვეყანაში, განსაკუთრებით ტექნოლოგიური სიახლეების შემოდინებას. საზოგადოება ძალიან სამწუხაროდ დადებითად არის ბჭყალებს შუამბობ განწყობილი დღევანდელი ხელისუფლების მიმართ. ძალიან გავრცელებულია ქსენოფობია, აქ არის მოყვანილი რამდენიმე მაგალითი, მაგრამ შარშან და წელს განვითარებულ მოვლენები ალბათ გეცოდინებათ, როდესაც მართალია საფეხბურთო პროცესების ირგვლივ საფეხბურთო ვნებათა ღელვა სახლდათან, როდესაც სპარტაკის და სხვა საფეხბურთო კლუბების გულშემატკივრები თავს ესხმოდნენ ჩრდილოეთ კავკასიელებს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს დაპირისპირება აშკარად ეთნიკური ნიშნით მიმდინარეობდა, ისე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანმა წარმომადგენლებმა რუსული ელიტისა პირდაპირ მიუთითეს, რომ კავკასიელები სახლში უნდა დაბრუნდნენ. ამან, რა თქმა უნდა, პირუკური აქცია გამოიწვია ჩრდილოეთ კავკასიაშიც. ბევრს მიაჩნია, რომ ეს შენელებული მოქმედების ნაღმია, რომელიც დროთა განმავლობაში თავისას გამოაჩენს. მოსახლეობის დინამიკა რუსეთში აჩვენებს ვითარებას, რომელიც ასევე საგანგაშოა რუსეთისთვის, კერძოდ მოსახლეობის კლებას. ხედავთ თქვენ, რომ დაახლოებით 90-იანი წლებიდან მოსახლეობის
მოთრიკლება მიმდინარეობს მართალია ბოლო ხანებში 2008 წლიდან გარკვეული სტაბილური განვითარება შეინიშნება, მაგრამ არის სხვადასხვა გათვლები, რომ შობადობის დაბალი მაჩვენებლის, ალკოჰოლიზმის და ასევე მიგრაციის პრობლემების გამო მოსახლეობის შემცირება რუსეთში ისევ გაგრძელდება. აი ახლა სწორედ გადავიდეთ უკვე ჩინეთზე, კომუნისტური ჩინეთი, მოკლედ შევეხოთ ისტორიას, 59 წლიდანაა კომუნისტური ჩინეთი, 59 წლიდან იწყება კომუნისტური ჩინეთის ისტორია. ძალიან საინტერესოა, რომ 71 წლამდე გაეროს უშიშროების საბჭოში, სადაც წარმოდგენილი იყო იმ პერიოდში საბჭოთა კავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და ჩინეთი, როგორც მეორე მსოფლიოში გამარჯვებული, ომში გამარჯვებული ქვეყნები 71 წლამდე ეს ადგილი ეკავა ტაივანს. ტაივანი არის კუნძული ჩინეთისა, რომელიც ფაქტობრივ დამოუკიდებელია და იქ მას ჩინეთის რესპუბლიკა ჰქვია და იქ თავშესაფარი ჰპოვა 59 წლის სამოქალაქო ომში მარცხის შემდეგ კომინდანის რეჟიმმა. 59-66 წლებში მაო ძედუნი მართავდა, მასთან არის დაკავშირებული ოდიოზური რეფორმები, რომელმაც ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, მილიონობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. აი 76 წლიდან ხელისუფლებაში უფრო პრაგმატული დენცია ოპინი, რომელმაც დაიწყო სწორედ რომელსაც უკავშირდება სწორედ ეკონომიკური რეფორმებისა და პარალელურად პოლიტიკური კონტროლის შენარჩუნების საკითხი. ეს არის პოლიტიკური სისტემა კომუნისტური ჩინეთისა, სადაც კომპარტია წამყვანია, არსებობს რამდენიმე პარტიები, მაგრამ ისინი უბრალოდ დამხმარე ფუნქციას ასრულებენ პარტიისთვის. ჩინეთის სახალხო პოლიტიკური საკონსულტაციო კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ორგანოა, მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ აფორმებს არ ფორმებს ამ წარმომადგენლობის ფუნქციას, რეალურად კი კომუნისტური პარტიის ზედა ეშელონები მართავენ ქვეყანას. კომუნისტური ჩინეთისთვის საინტერესო საკითხებია მაგალითად ორი კოლონიის გაერთიანება ამ ქვეყანასთან, ჰონგ-კონგისა და მაკაოსი. ჰონგ-კონგი ბრიტანელების მიერ იმართებოდა, ხოლო მაკაო პორტუგალიელების მიერ და ეს ორი სისტემა შეუერთდა ჩინეთს და საინტერესოა, რომ ის შედა ავტონომიური დემოკრატიული სტრუქტურები მათ შეინარჩუნეს და ამიტომაც ამბობენ ხოლმე, რომ ეს იყო მაგალითი ერთი ქვეყნისა და ორი სისტემისა. ჩინეთი ერთი შეხედვით ძლიერი ქვეყანაა, მაგრამ მას ასევე ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ქვეყნის შიგნით, ესაა ტიბეტი, ესაა უიღურები და რა თქმა უნდა ეს არის ადამიანის უფლებებისა და საკითხები, მათ შორის მოსახლეობის ზრდასთან დაკავშირებული პრობლემები. ერთი ოჯახი, ერთი შვილი, ეს არის პოლიტიკა მსოფლიოს ყველაზე ხალხმრავალ მოსახლეობის მქონე ქვეყანაში, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მაინც განსაკუთრებით რეგიონებში ცდილობენ, მოსახლეობა ცდილობს, რომ აი ამ პოლიტიკას რაღაცნაირად თავი დაეძრინოს. ძალიან ბევრი ადამიანი ჩინეთს ტოვებს სწორედ ამ მიზეზის გამო, რომ მათ არ აქვთ უფლება ხალდეთ ერთ შვილზე მეტი. ესეც გასარკვევია, რომ ესე იგი ხაზგასასმელია, რომ აქ არ არის საუბარი რამე კრიმინალურ დევნაზე, მაგრამ შეიძლება სახელმწიფომ საკმაოდ მაღალი გადასახადები დააკისროს, სამსახურიდან გაათავისუფლოს და სხვადასხვა სახის დევნა განახორციელოს მათ მიმართ, ვინც ამ საკითხს დაარღვევს. რა თქმა უნდა, კომუნისტური ჩინეთი მნიშვნელოვანი ფიგურაა საერთაშორისო ასპარეზზე, ის ბირთვული ქვეყანა, აქვს ერთ-ერთი თუ არა ყველაზე დიდი შეიარაღებული ძალები და მსოფლიო პოლიტიკაში მნიშვნელოვან საკითხად რჩება, რა თქმა უნდა, ამერიკისა და ჩინეთის ურთიერთობები. ჩინეთის რუკა, შეგიძლიათ თვალი გადაავლოთ, აი ეკონომიკის ზრდა და მოსახლეობის ზრდა, მოსახლეობის ზრდის დინამიკა ალბათ საინტერესოა, შეადარეთ რუსეთის მოსახლეობის ზრდის დინამიკასთან და ექთუნაც ეკონომიკის ზრდის დინამიკასთან, ნახავთ რომ რუსეთისა და ჩინეთის ტანდემში, რომელზეც პუტინი ხშირად აპელირებს ხოლმე, რომ ეს რაღაცნაირად არის საპირწონე ამერიკის ჰეგემონიისა, ამ ტანდემში ჩინელები ნამდვილად არ იქნებიან უმცროსი ძმის როლში. ეს მაჩვენებლები ძალიან კარგად მიუთითებს ამ ყველაფერს. და აი ბოლო ორი საკითხი პრინციპში აზიური სასწაული, კეთილდღეობიდან დემოკრატიამდე და ლათინური ამერიკის სასწაული კეთილდღეობამდე. ჰონგ-კონგი, სინგაპური, სამხრეთ კორეა, ტაივანი, ეს არის ქვეყნები, რომლებმაც 70 წლებში შეუძლებელი შეძლეს. იგულისხმება ის, რომ მათ
ეკონომიკაში მნიშვნელოვან გარღვევას მიაღწიეს, ძირითადად ექსპორტის წახალისების, განათლების სისტემაში ინვესტირების, მაგრამ და თავისუფალი ეკონომიკის განვითარების კუთხით, მაგრამ ამდროულად ავტორიტარული რეჟიმების შენარჩუნების პირობებში. ეს იყო ეგრეთ წოდებული მოდერნიზატორი ავტორიტარული რეჟიმები. მაგრამ ფაქტია, რომ 70-იანი წლებიდან ღარიბი ჩამორჩენილი ქვეყნები ქვეყნებმა მოახერხეს გამოსულიყვნენ მოწინავეთა რიგებში და დღეს არიან ერთ-ერთი წამყვანი ქვეყნები მსოფლიო ეკონომიკის თვალსაზრისით. მაშინ როცა ლათინურ ამერიკაში ქვეყნებში, სადაც დამოუკიდებლობის 200 წლიანი გამოცდილება არსებობს, იმიტომ რომ 1800-იანი წლებიდან იწყება ამ ქვეყნების დამოუკიდებლობა, ამ ქვეყნებში დემოკრატიასა და სამხედრო ბიუროკრატიულ სისტემას შორის მუდმივი მერყეობა ხდებოდა, ანუ მაგალითად არგენტინა ალბათ ერთ-ერთი საინტერესო მომენტია, რომელიც ძალიან ხშირად იცვლიდა პოლიტიკურ რეჟიმს, სადაც ხშირად ხდებოდა რეჟიმების ცვლილება და ასევე პოლიტიკური სისტემების ცვლილება. ალბათ მარკესის მარტოობის 100 წელი რაღაცნაირად ფიგურალურად აღწერს მთლიანად ლათინური ამერიკის მოგზაურობას დემოკრატიიდან კეთილდღეობამდე. სამწუხაროდ, აი ეს ამ ფორმულაში ჩანს ძალიან კარგად, რომ ის კითხვა, რომელიც ჩვენ ლექციის დასაწყისში დავსვით, რომელი უფრო უწყობს ხელს განვითარებას, ანუ ჯერ ეკონომიკური წინსვლა და შემდეგ დემოკრატიული პროცესები, თუ ჯერ პოლიტიკური სისტემის ცვლილება და შემდეგ ეკონომიკური განვითარების, ეკონომიკური რეფორმების დაწყება. სამწუხაროდ ემპირიული პასუხი ასეთია, რომ ეკონომიკური რეფორმები არის მნიშვნელოვანი გარანტი იმისთვის, რომ პოლიტიკურმა სისტემამ საერთოდ თავი შეინარჩუნოს. გამომდინარე აქედან, ეკონომიკური რეფორმები სულ მცირე პარალელურად უნდა მიმდინარეობდეს დემოკრატიულ რეფორმებთან ერთად. და ესეც ბოლო სლაიდი, მაინც რომ შევხედოთ, რადგან შევეხეთ საკითხს დემოკრატიასა და კეთილდღეობას შორის ურთიერთმიმართების შესახებ, რა თქმა უნდა, ეკონომიკური განვითარება არ იძლევა გარანტიას, რომ ქვეყანა დემოკრატიული იქნება, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, ქვეყნებში ერთ-ერთი უმდიდრეს ქვეყნების შორის არის ესეთ ქვეყანა, როგორც კატარი, ბრუნეი, სინგაპური, რომელიც ბოლომდე თქვა დემოკრატიულობით ვერ დაიქვეყნის. მიუხედავად ამისა არსებობს გარკვეული კორელაცია, რომელიც აჩვენებს, რომ დემოკრატიული ქვეყნების უმრავლესობა ამავდროულად კეთილდღეობის მაღალი მაჩვენებლად გამოირჩევა. ალბათ არის 1-2 ქვეყანა, რომელსაც ჩვენ მომავალში კიდე შევეხებით, ეს არის ინდოეთი, ეს არის მაგალითად მონღოლეთი, სადაც შეიძლება ეკონომიკური მაჩვენებლები შეიძლება კი არ არის საკმაოდ კარგი, მაგრამ ეს ქვეყნები დემოკრატიას ინარჩუნებენ. ყველა სხვა შემთხვევაში დემოკრატია ნიშნავს კეთილდღეობას, დემოკრატია ნიშნავს თანამედროვე საზოგადოების არსებობას. ამავდროულად ყველა შემთხვევაში, სადაც კეთილდღეობასა და თანამედროვე საზოგადოებას ხვდებით, არ არის დემოკრატიული. ამით ჩვენი ლექცია დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.